მე ვარ საქართველოს და გააგრძელე ხა. რატომ უნდა ვიგრძნოთ ეს მუხტი? საჭიროა. ვაგზა არ გვაქვს. და თქვა უბრალოდ აი ეხლა სუმახსენდება რომ აი დამოუკიდებელ საქართველოს ჯერ კიდე არ ვიყავით დამოუკიდებელი და სტადიონიდან იწყებოდა რაღაც დროშა გამოჩდა იქ ვიღაცამ დაიყვირა და ჯერ კიდე საერთოდ დამოუკიდებლობაზე რა იყო ლაპარაკი ალბათ სტადიონი იყო ის ადგილი სადაც შეგეძლო რომ შენი სამშობლო სიყვარული აი მაგალითად მოსკოვს ეთამაშებოდი მაგრამ იმდრო შეგეძლო რომ იმისკენ არ ყოფილიყავი რა და შენი დინამოსკენ ყოფილიყავი არა და ეხლაც სამშტოვანი იმდა ეხლაც პოლარიზაცია სადაც პირველი სადაც შეგვეძლო რომ გამოგვეხატა იყო სტადიონი არა და ეხაც რაც ხდება ჩვენ საზოგადოებაში რაც არის ყველაზე დამღუპველი ჩემი აზრით ეს პოლარიზაცია რომ რაღაცა აი პოლიტიკური ნიშნი აი შენი სახარი შენი სახარი და რაღაც ერთობ ეს არის უნიშნელოვანი საკითხი და ჯგუფები არ არის აი ამ რაღაცა ჩვენი ჯერ ამ კოლონიალური თუ მე უკვე რაღაცა კოლექტივიზმის გავლენებით რაღაცა ეს დაჯგუფებების არასწორი ფორმა გვაქვს რაღაცნაირად და მაგიტო ეს ინდივიდუალიზმი არის რაღაც ამბოში მარტივი ფორმულა რა. საკუთარი თავის გამოჯობესებაზე შეგვიძლია შევთქვით ყველა, იმიტომ რომ სხვა სხვის ჩართულობას არ მოითხოვს, სხვაზე ზემოქმედებას, იმიტომ რომ სხვა ადამიანების გამოსწორება შეიძლება ძალიან ცოტა შეიძლება, რა თუ შეიძლება. საკუთარ თავზე მუშაობა შეიძლება ყველას. რაღაცნაირად საკუთარ თავზე პასუხისგებლობის აღებაც არის ყველაზე მარტივი რაღაცა, რა გადაბრალებაზე რეალურად არ არის ეფექტური, რომ და მიხვდეთ რომ შენ ხარ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ცხოვრებაში გექნება და ამას მიხედვით ყველა პირველი. შენ ხარ საკუთარ შენ ქვეყანასაც აძლევ შენ თავს მე და თუ უკეთესს აძლევ უკეთესი ბოქალაკი ხარ თუ რაღაცა შენ გუნდს უკეთეს საკუთარ თავს თავზე უკეთეს მოთამაშე ხარ და ის არის. ეს შესაძლებლობისად უკეთესი გუნდი დგება, უკეთესი ქვეყანა დგება, უფრო მეტი ეგეთი ინდივიდისგან და მაგაზე დგას მთელი დასავლური ცივილიზაცია. თქვენ გვინდა რომ იმის ნაწილი გავხდეთ და თუ გვინდა რომ მაგის ნაწილი გავხდეთ, მაშინ ესე უნდა ვიფიქროთ და ვიმოქმედოთ. ჩვენც ხო გავიხსენეთ, რატომ რომ აი ეს სუმახსოვს რა ბავშვობაში ყველგან მესმოდა. აი როგორც კი ახსენებდნენ სადმე წარმატებულ ქართველს, მაშინ მოყვებოდა ფრაზა რომ ეგ მაგალ მამიდა ყავს ან ბიძა ყავს სადღაც და ჩაუწუ. ანუ თელი აი წარმოიდგინე თელი საიდუმლო თურმე ადამიანის წარმატებას იყო ჩაწყობაში. ბიძა ხო ეს საბჭოური ინერცია ცნობიერებაში და დალექილი ეს მენტალურად რომელიც გვაწუხებს და ხელში ზუსტად მაგის დამხურე რომ მე ვარ საკუთარ ანუ ჩემი გადასაწყვეტია როგორი იქნება ეს ქვეყანა მე როგორიც მე უმინდება მე როგორსაც გავიღეთ მე როგორიც ვიქნები როგორც ვიქნები როგორც ვისწავლე როგორც ვიშოვო ისეთი იქნება ეს ჩემი ქვეყანა მაგასაც მე ვარ საკუთარ და ბიძამ კი არ უნდა ჩამიწოს კრეტინი მაიმა რა ქვია ბიძა იმაში მომუშავე სადღაც ცეკაში მე უნდა შევქნა ჩემი ცხოვრება ჩემი სამშობლო ჩემი გამარჯვება ეს თუ გაიგო იმან რა ქვია ყველა ის რწყილის მაგალითი რა გენიალური ის არის რა ქვია ხო იცით ამ რწყილის ექსპერიმენტი ანუ რწყილებს თურმე ჩასვეს იმაში რა ქვია ინგლისური ქილაში ქილაში სვამენ რწყილებს და ხო ხტება მეორეს რო აგდებ აჩვენენ რომ აი უყურე რწყილი ხტება იმ ქილიდან რა ხარ რწყილი მოგეხსენებათ აი, კარგად დახტის. დიაჯველასავით კი არა. ხო, ხო, არის ნახტომთ არ ვერ მოვაგნო. როგორც მეტალისტი, მაგრამ წილი რო ხტება იმიდან, თუმცა მე ექსპერიმენტი ასეთია. მე ქილას ახურავენ თან, თუ წილი რო ხტება, ხო, მე ამოხტება იმი, ანუ ეჯახება ამ სახურავს. და ეჩო, ეს რო გძელდება, ის ეჩო, ის არის ზღარი, ანუ იმის ზემოთ ვერ ხტები. ქილის სახურავი ზემოთ ვერ ხტება წილი. თურმე მარტო იმ წილებს კი არა, მაგრამ ო ახტიან ის ვერ ხდება მაინც. უკვე რომ მიეჩო, წარმოგიდგინე, რო უქმნიან ცხოვრება, სადაც შეზღუდულია, შენ შესაძლებლობა და გეუბნება, ამიზნებად ვერ ხდები. მარტო იმას კი არა იმართება იმ წილს, იმის შემდეგ თაობასაც. ანუ ის შემდეგ თაობასაც ჩაუტარებს და იმის წინა თაობა რომ მიჩვეული იყო, წარმოგიდგინე, საბჭოთა კავშირი საშინელება იყო, ანუ მამები რომ მიჩვეული იყო იმისაც. რო გეუბნებიან რომ კი შენც ორი ფეხი გაქვს, შენც ისინიც 11 კი არიან, ჩვენც 11, მაგრამ ვერ მოუგებ. მოუგებთ რა შენზია თუ მოი თუ დაიჯერებო შენ ხარ საქართველოს ყველას მოუგებ ვინც 11 გამოვა ასე მასწავლებელი მყავდა ის აი კაცსა ისი რამდენი ისტორიის მასწავლებელი ეთერ ქუთათელაძე და იმ დღეს გაკვეთილზე ხა 13 მაისზე საღამოს თამაშია და გაკვეთილზე ხო იცი ხა კი მიყვარდა ისტორია და ეს ჩემი მასწავლებელი ძალიან მიყვარდა არაფერი არ მესმის შევატყე რომ მარტო ჩემი ტვინი არის კმიმაში დიუსელდორფში ხო და მელოდები იმას რა ქვია და ხო იმანაც ხო შეგვატყო მასწავლებელმა და რა შე ესე უთხარით ესე ვითომ არ იცოდა ახლა ჩემი თხა ყველაფერი იცოდა იმას თამაში გვაქვს მეთქი და უცებ ასეთ რამე გენიალური რამე მკითხა ხო და ჩვენც იმას შევეკითხეთ მას მოვიგებთ და პატარებიო ხო მოვიდა ხო და იმან მკითხა რომ მოიცა ჩვენ ხო 11 კი 11 ისინი რამდენი იქნებიან ნუ ისინი 11 აბა მოვიგებთ აბა რა ვიზავთ ხო და მაგას გეუბნები თუ ისინი 11 არიან იმათაც ორ ორი ფეხი აქვს და ორ ორი ხელი ერთი თავი აქვს იმ წავს თუ გავამოძრავებთ
და მარტო იკუნთების კი რა ტვინის ვარჯიშისაც მივხვდებით რომ აუცილებელია აუცილებლად მოუგებთ ხო ხო ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს იმიტომ რომ აი ჩვენს მაგალითად დამოუკიდებლობა დამოუკიდებლობა რომ მოვიპოვოთ რატომღაც გვეგონა რომ რაღაც აი მე მახსოვს რა ხა აი უკვე მოზდილი ვიყავი და მახსოვს რომ იძახდე რომ აი რაღაც ყავს გავყიდით ბორჯომს გავყიდით და შვეიცარიასავით ვიცხოვრებთ და რაღაც აი ეგეთი რაღაცა ინფანტილური დამოუკიდებლობა ანუ ჩვენ მე რაღაცას გავაკეთე ანუ შომა და სწავლა არ მოგიწევს ანუ შენ უნდა წამოწვე და მე გადაიხედა აიგე ფანჯრიდან და ნახა კაცო ეს დამოუკიდებლობა და რაღაცა შვეიცარია არა არ არის მე კიდე ცოტა ხანი წამოწვა მე კიდე წამოწვა კიდე გადაიხედა და შენ რო უნდა გააკეთო ეს და შენ რო ხარ საქართველო აი მაგას ვერ მიხვდი ჩვენ სამწუხაროდ და ამიტომაც რაღაცა კი არა სადრეგზონებში ხოს რო ესია რომ აი საქართველოს ჩვენ ვერა მაგრამ ჩვენი შვილები ანუ ასოფიც გელოს ხო შენ არ ხარ საქართველო ანუ იმდენჯერმა გადმობარებული საქართველო აი ვიცუფრებზე ხო იცი აბა ჩვენი აბა აბა შენ იცი ლეზო აი ვიცი და მე შეიძლება და პატარა ვიყავი. ხო ხედავ რა მხელა ის აქ მო. აა შეიძლება არ ვარ მე საქართველო არა. ერთი რაც შემიძლია დანამდვილებით თქვა რომ ესეთი რამე რაც ახლა გაკეთდა იმიტომ არ ვამბობ რომ ჩვენ ვიყავით ამის მონაწილეები უბრალოდ რაც გამოვიკვლეთ ეგრე იყო რა რომ არ გაკეთებულა ქართულ ფეხბურთში არასდროს. გამოუკიდებელი ქართულ ფეხბურთს რაც გახდა იმის მერე და შესაბამისად ძალიან დიდი იმედი გვაქვს ჩვენ ასევე როგორც თანამონაწილეებს და არა რა კაი რომ ესენი მოძებნეთ ვატო და ლევანი და ეს ხალხი რომ არა ნუ ეგ ეხა უკვე ვიღაცა მოიძებნებოდა ამ შემთხვევაში ჩვენ გაგვიმართლა რომ შეიძლება მოხდეთ აქ მაგრამ ძალიან დიდი წვლილია იმაზე რომ ფედერაციამაც და ყველა იმ ადამიანმა ვინც ამას ჩართულია ბოლო-ბოლო მივიდა ეს დარგი იმ წერტილამდე სადაც ეს აუცილებლად მოსახდენი ამბავი მოხდა ფედერაციაში ვატო რაც მნიშვნელოვანი მოვისმინე რო თვითკრიტი ადამიანი აღმოვაჩინე ფედერაციაში თვითკრიტი კაროსია მოხდა ეს არის გადამწყვეტი ფედერაციაში არა ხო და ის მიდგომებიც რაზეც ახლა ლაპარაკობთ ამ ბრენდინგის პარკლებში არის მართლა ჯამრთელი და მართლა გულწრფელად მიძღვნილი იმაზე რომ ეს ცვლილებები ერთხელ დასამოდავად მოხდეს და ამიტომ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ეს ცვლილებები ისეთი იქნება როგორც ყველას ჩვენ გვინდა დღეს ვფიქრობთ ყველანი კოსმოსში უშვებთ ბულგარეთში აი დღეს რომ მოვიგოთ აი ხალხს მოვიდეთ გადაცემაში უკვე სხვა საქართველოს და მე დღეს რომ მოვიგოთ და მე აი 9-ში მაკედონიაშიც რომ მოვიგოთ ან მინუ მარწავა მომისმინე ბატო ერთი აი ფედერაციის საყურადღე ხო წაგვაგებინეს მაგის იმაზე რა ქვია ხო წაგვაგებინეს მარტივი გადაწყვეტილება რო ვერ მიიღეს ყველაზე მნიშვნელოვანი და ისტორიულ დღეს და ეხლა ნებაიბოძონ და დავიდნენ და მოვიგონ თვითონ ეხლა ჩაგე ფორმაშია ეს რა ქვია კი ბატონო მე ბულგარეთში თამაშზე დავიდეს და მოვიგონ ისო ვამბობ ბულგარეთთან როგორ იქნება 12-ში თამაში ეხლა ერთ კვირას დაპასუხო დაპასუხო ამ ორი თამაშის ეხლა გასვლაზე თამაშების შედეგები და თამაშის ხარისხი მე მგონია რომ შექმნის იმ პირობას რომ აი თერთმეტნი სტადიონზე იქნება ახალი საქართველო მე რაც შემიძლია გითხრათ ერთია რომ რატომაც მგონია რომ ბრძოლა იქნება და აი ფანტაზუგაო ანუ ბიჭებთან ამჟამად კი ვარ ინახეს იმიტომ რომ ჩვენ აი სინამდვილეში ხო აი რაგბი რატო არის რომ მორაგბე ყოველთვის ხოლმე მოიგებ გასაგებია ხო ეხლა ისეთ გრანდებთან შეიძლება მაგრამ სპორტი ესეთია რომ ყოველთვის ვერც ერთ სპორტში ვერავინ ვერ მოიგებს მაგრამ ჩვენ რასაც ვითხოვ წინდა გიორგი რატომ უწოს უნდა იბრძოლო გამორიცხულია რომ გამარჯვება შემთხვევით არ არსებობს არის გამარჯვება არის ბრძოლის შრომის და სწავლის შედეგი და კი ზუსტად რა ქვია ნიკო ნიკოლაძის რომელიც შენი ის არის ნიკო ნიკოლაძე შენი ჩანართია ჩვენ საერთო საქმეში რაც შენმა ჩართულობამ ან ზუსტად იმას ვქნა მიმართულება მოგცა რომ მისი ფილოსოფია არის დიდწილად გამოყენებული ამ ბრენდის პლატფორმაში მაგრამ წინა გიორგის ერთხელაც არ დამოვიწყდეს რომ თქვათ რომ ის სიმბოლური რაღაც მეტაფორა რასაც წინა გიორგი გამოხატავს ჩვენ ესეთი ის ჩავდეთ ყოველ შემთხვევაში რომ ის გველეშაპი არის შენი საკუთარი სისუსტეები ანუ გველეშაპის განგმირვა არ არის რაღაც მითიური სიბოროტის ან რაღაც იმის მოწინააღმდეგის თუ მტრის რაღაცა ხატის და მას პირველი კონკრეტულად შენი სისუსტეების და ეგ სიმბოლო არის ალბათ ყველაზე თული მეტოქე ყველა ადამიანს თავისთავად ყავს ხო ის რაღაც პრობლემები რომელსაც ადამიანი ებრძვის უმეტესწილად თავისივე მიდან არის წამოსული ის გამარჯვებები რომელსაც ადამიანი თავისთავზე თავისთავად ბრძოლაში აღწევს ის მეორე განაპირობებს მის გარესამყაროსთან ურთიერთობას ხო რაც უფრო მეტად ამარცხებს ამ შენს სისუსტეებს მეტად ხარ წარმატებული სპორტსმენისთვის კიდე ყველაზე უფრო აქტუალურია ესეთი მიდგომა იმიტომ რომ სპორტსმენი ყოველდღე უკეთესი უნდა იყოს ვიდრე წინა დღეს და სულ ამ თავის მუდმივ თვითგანვითარებით რეჟიმში უნდა იყოს და ეს არის ამ ბრენდის მთავარი არსი რაზეც დგას რა და წინა
გიორგიც ამ შემთხვევაში ეს სიმბოლო მაგის გამოხატულება პირველ რიგში და აი ბრძოლის რა რომელიც არის მუდმივი ეს არ არის ერთ დღეს მოერია და მეორე დღეს ძო კარგად ხალდას მე ისუ კარგად იქნება ის მე სირთულეები სუთან დაგზდებს და იმ ბრძოლაში ატარებ მithumete სპორტულ კარიერას ხო რა მოკლია ცხოვრებაზე ბევრად და 10-15 წელი გრძელდება შევა მაქსიმ მე გველეშა მაგ ხო ეგრეთ ახალ თავს იკეთებს ხო ის ხო გაგვიყვანე რა ზუსტად ახალი თავი ამოდი ამკაში არა და ჯორჯია ძალიან კარგია მაშა სენტ ჯორჯი ხო რუ ყველასთვის ადვილია გასაგებია რა შეხედავ რა ქვია ამ ქვეყანა ჯორჯია დახედეს და სენტ ჯორჯი